კონსულტაციები დასრულებულა ცხადება მართველი გუნდი და საპატრიარქო კონსტიტუციაში შესატანცვლილებაზე შეთანხმდა. მართლმადიდებლობა როგორც ქართული სახელმწიფოს თვითმყოფადობის საყრდენი, ასე იქნება ფორმულირებული საკონსტიტუციო ჩანაწერი. რამდენიმე დღიანი განხილვების შემდეგ დამტკიცებული მოდელი ცვლის 2002 წელს ხელმოწერილ კონსტიტუციურ შეთანხმებას, იგივე კონკორდატს, რომელიც საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის სამართლებრივ სტატუსს და მის განსაკუთრებულ ადგილს განსაზღვრავს. თავდაპირველად ხელისუფლების შეთავაზება მართლმადიდებლობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებას გულისხმობდა, თუმცა ინიციატივაზე საპატრიარქომ უარი თქვა. სამოციქულო ეკლესიის სტატუსის გამტკიცების მოტივით ინიცირებული ახალი საკონსტიტუციო ჩანაწერის კონსტიტუციაში ასახვა მეოთხე საკითხია, რომლითაც მართველი პარტია მოახლოებულ არჩევნებზე საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების აუცილებლობას ხსნის. თუმცა ქართული ოცნების ინიციატივით გამართული კონსულტაციები პოლიტიკურ კონტექსტში განიხილება. ოპონენტების შეთავაზების მიღმა საარჩევნო გათვლებს ხედავენ. Ара სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება, არამედ მართლმადიდებელი რელიგიის სტატუსის კონსტიტუციურად გამყარება. მართლმადიდებლობის როლის კონსტიტუციაში ასახვაზე სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის შეთანხმება შედგა. კერძოდ ქვეყნის მთავარი იურიდიული დოკუმენტით განისაზღვრება, რომ მართლმადიდებლობა ქართული სახელმწიფოს თვითმყოფადობის საყრდენია, ხოლო ქართული ეკლესია საქართველოს ისტორიაში არამხოლოდ ასრულებდა მნიშვნელოვან როლს, როგორც ამას მოქმედი რედაქცია ამბობს, არამედ ეს დღემდე გრძელდება. ამ და სხვა საკონსტიტუციო ცვლილებების განხორციელებას, რომელიც ქართულმა ოცნებამ წინასაარჩევნოდ დაანონსა, პარლამენტში საკონსტიტუციო უმრავლესობა, ანუ მინიმუმ 113 დეპუტატის ხმა სჭირდება. ამ პირობის გათვალისწინებით მართველი პარტია 26 ოქტომბერს საარჩევნო ყუთებთან მისი ელექტორატის სრულ მობილიზაციას ითხოვს. ჩვენ ჰქონდა ეს გულწრფელი შეთავაზება ეკლესიასთან, რომ საქართველოს კონსტიტუციაში გაჩნდეს კიდევ უფრო მყარი გარანტიები, დაცვის კიდევ უფრო მაღალი სტატუსი მართლმადიდებელი ეკლესიისთვის. სწორედ ამასთან დაკავშირებით შედგა უკვე წინასწარი შეთანხმება. ჩვენ მოხარული ვართ, რომ ძალიან პოზიტიური დისკუსია წარიმართა. მიმდინარე წლის 17 მაისი ხელისუფლებისთვის იმის დადასტურებაა, რომ მის მიერ ინიცირებული საკონსტიტუციო ცვლილებები, მათ შორის ლგბტკ პროპაგანდის წინააღმდეგ, მისაღებია მოსახლეობის უმრავლესობისთვის. ოჯახის სიწმინდის დღეს ჯერ საეკლესიო პარაკლისზე შეკრებილი ადამიანების რაოდენობა, შემდეგ კი სამების საკათედრო ტაძრის მიმართულებით შემდგარი მსვლელობა რეფერენდუმის ტოლფასია ქართული ოცნებისთვის. და მაინც, რატომ დადგა დღის წესრიგში მსგავსი ცვლილებების საჭიროება? მართველი გუნდი ამის მთავარ მიზეზად ეკლესიაზე თავდასხმებს ასახელებს და ამბობს, რომ გარკვეული ძალები უკვე დიდი ხანია ცდილობენ საქართველოს იდენტობის შერყევას. აი მუსამშობლოების შემოტევა და მათი პატრონების მხრიდან შემოტევა ჩვენს დედა ეკლესიაზე არაერთხელ ყოფილა, მათ შორის პატრიარქზე. სწორედ ამით იყო განპირობებული, რომ ყველამ გაიგოს და გაითავისოს, რომ ქართული სახელმწიფო, მართლმადიდებლობა და ეკლესია ერი და ბერი განუყოფელია. იახ, კიდევ უფრო მეტად გავაძლიეროთ ჩვენი მართლმადიდებლობა, რელიგიის როლი ჩვენი სახელმწიფოსთვის. ეკლესიის ისტორიულ როლზე საუბრობენ ხელისუფლების ოპონენტებიც, თუმცა ამ ინსტიტუციის მიმართ მსგავს საფრთხეებს ვერ ხედავენ და ქართულ ოცნებას წინასაარჩევნოდ მრევლის გრძნობებზე მანიპულირებაში ადანაშაულებენ. და მაინც, ყოველდღიურ პოლიტიკურ ცხოვრებაში საწინააღმდეგო პოზიციების მიუხედავად, ეკლესია და რელიგია აღმოჩნდა ის ერთადერთი საკითხი, რაზეც ოპოზიციის ტონი შერბილდა. ნაწილი პრობლემას ვერ ხედავს მსგავსი ჩანაწერის გაკეთებაში და მეტიც. პირობას დებს, რომ ამ ცვლილებებს მხარს დაუჭერენ, თუ ეს ეკლესიისთვის მისაღები იქნება. პარტია ლელოს გარშემო შექმნილი გაერთიანება ქართულ ოცნებას მოუწოდებს საკონსტიტუციო ცვლილებაზე კენჭისყრა საპარლამენტო არჩევნებამდე გაიმართოს. რა თქმა უნდა, წინასაარჩევნო მანიპულაციებისთვის ჭირდება ქართულ ოცნებას ახლა რაღაც განსაკუთრებულ სტატუსზე ჩვენი ეკლესიის საუბარი. ხაზარეც განცხადებაში ითქვა, მეც შეთანხმები და აქვე ვამბობ, რომ გვითხრან რისი ჩაწერა უნდათ კონსტიტუციურ შეთანხმებაში ან კონსტიტუციაში და ის თუ ქართული ეკლესიის და ქართული სახელმწიფოს სასარგებლოა, რა თქმა უნდა მხარს დაუჭერ. ცვლილებების მხარდაჭერის შესახებ მზაობა არ გამოუთქვამს ოპოზიციის დანარჩენ ნაწილს. თუმცა მაშინ, როდესაც ამ ინიციატივის მიღმა ქართული ოცნების წინასაარჩევნო მიზნებს ხედავენ, საკითხზე თავადაც უჩვეულო თავშეკავებულობას აფიქსირებენ და სხვა დროს საპატრიარქოს მიმართ
კრიტიკულ პოზაში მყოფნი ახლა მის მაღალ მორალზე საუბრობენ. იწონებენ სამღვდელოების უარს მართლმადიდებლობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების შესახებ. თუმცა, რატომ დათანხმდა საპატრიარქო კონსტიტუციაში სტატუსის სხვაგვარად განმტკიცებას, ოპოზიციის ნაწილს საკუთარი, საკმაოდ რადიკალური ვერსია აქვს. ციარო ამ ქვეყანაში პატრიარქს აქვს ყველაზე მაღალი რეიტინგი მოდიდგანვე და სულ და ამის გამოყენება უნდა რაც უნდათ რომ გაეკეთებინათ ვითომ ეგონათ რომ მოეწონებოდა ეკლესიას იმაზე ყახი უარი მიიღეს საპატრიარქოსგან და ეხა ჩემი აზრით მიდი ჩვეულებრივ ვაჭრობა რომ კაი ეგ თუ არა მაშინ აი ამ ფორმულებას მაინც ჩავწერ და თქვენ ამაზე არ გაგვაკრიტიკოთ მე დარწმუნებული ვარ რომ საქართველოს საპატრიარქო ყოველთვის იქნება საქართველოს მოქალაქეების მართლმადებლური ეკლესიის წმენის სადარაჯოზე და უარს იტყვის ყოველგვარ წინასაარჩევნო პროპაგანდისტულ ბინძურ გარიგებებზე ხელისუფლებასთან ის რაც უნდოდა რაღაცა ამ დაჯგუფებას ქართული ოსნების სახით რომ რელიგია შემოეტანა ეხა განხეთქილების საკითხად ამაზე უარი უთხრა საპატრიარქოს საპატრიარქო ახლა არის ჩანაწერზე საუბარი მე აქ მასში პრობლემას ვერ ხედავ რელიგიურ საკითხებზე მომზადებული ცვლილებები არ არის ქართული ოცნების ერთადერთი დაპირება, რომლითაც ის ფსევდოლიბერალურ მიდგომებთან დაპირისპირებას გეგმავს. ტრადიციული ღირებულებების დაცვა მართველი პარტიის პოლიტიკის მთავარი ხაზია. მამულის ენისა და სარწმუნოების ილიასეული იდეოლოგიის გათვალისწინებით ქართული ოცნება აპირებს დეკლარირებულად განამტკიცოს ყველა ის კომპონენტი, რომელმაც მისი განმარტებით საქართველოს იდენტობა ოდითგანვე განსაზღვრა. ეს იმიტომ არის ჩადებული, რომ სახელმწიფოსთვის ეროვნული უსაფრთხოების თემასთან არის დაკავშირებული. მისი თვითყოფადობა არის ერთ-ერთი ფუნდამენტი, რომელზე დგას საქართველო. საუკუნეების განმავლობაში გამაერთიანებელი იყო ქართველთა, როცა სახელმწიფო დაშლილი იყო თავად. ასე რომ მისი მნიშვნელობა, მისი სწავლებები არის ის რითიც შეიძლება აი ამ გამოწვევებით სავსე მსოფლიოში გადარჩეს პატარა ქვეყანა. ზეწოლა საქართველოს სახელმწიფოზე და საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიაზე უკვე ძალიან გაიზარდა. მათ შორის ისიც კი იკადრეს, რომ აქ ჩამოვიდნენ და ცენტრალურ გამზირზე პირდაპირ ახალგაზრდებს მოუწოდეს, რომ ბნელი მართლმადიდებლური ეკლესია, რომელიც არის ჩამორჩენილი თურმე, არ შეიძლება იყოს ახალგაზრდების დასაყრდენი, ქართული ახალგაზრდების დასაყრდენი. შესაბამისად, უნებრივად არის საჭიროება, რომ სახელმწიფომ დაიცვას მართლმადიდებლური ეკლესიის როლი. ქართული ოცნების პოზიციაა, რომ 1995 წლიდან მოქმედი კონსტიტუციური ჩანაწერი რელიგიისა და ეკლესიის შესახებ სათანადოდ არასახავს იმ როლს, რომელსაც მართლმადიდებელი ეკლესია ქვეყნის ცხოვრებაში ასრულებს. ცვლილებების შეტანა კი მის დამოუკიდებლობას განამტკიცებს. რამდენად მოხდება არსებული ჩანაწერის შეცვლა და ეკლესიის როლზე ახალი რედაქციის ამოქმედება ეს არჩევნების შედეგებზე იქნება დამოკიდებული.